ვუყურებ გზას მე, რომელზეც არაფერი ჩანს მათთვის, ვინც ბოლომდე არ ახელს თვალს და მაქვს შეგრძნება, რომ მალე მოეღება ბოლო დღეს იმას, რაც კარგი შემორჩა და ამის გამო დარდი მაქვს, მომაქვს გულით მეტკივილი, რომ ესმის ტირილი დედების და თან შემხედვარე ცოცხალი ცენდრების ვენდების მიმართ და მიწური აბლოდის ვენდების ამის დედის მაგინებელი ვარ მე და მჯამს მე ფიქრი, რომ ზღვარზე ვარ შეურაცხადი გავხდელ ამის შემხედვარი ამის მომწყინდა ყურება დადგმული სცენების თავგასული მწერლების და ყალბი ვითომ მედლების შემხედვარი ამ უწესო წესების მე ვცდილობ, რომ ტვინში შევაღწიო საზოგადოების წევრების. მინდა, რომ რეალურად გამართულად და არაწარმართულად ფიქრობდეს ხალხი და დღევანდელობა რომ სიკეთის სახლი გახდეს. მინდა დავიბრძვი, თან ვიცი, რომ ბიძვი, მაგრამ ვუძლებ და გავუძლებ, სანამ ტვინის ძალა შერჩენია ღრუბლებს ჩემთვის. გიყვები ამბავს, უსმინე იმას, რაც გული დამაქვს. არ ვაპირებ მე უაზრო გამაცამად შემხედვარე, მინდა რომ შევცვალო რამე უკვე მე რამდენი ღამე ბიგში გავატარე და მე დღემდე ვეძებ პასუხს. არ მსურს მე, რომ დღესაც მივტიროდე წარსულს. არ მსურს ბრძოლის დატოვება ჯერ მე. არ მინდა, არ მინდა, რომ მე ისე ვუყურებდე ნაგავს. რას გავს ამის შემხედვარის ბრძოლა მომინდა. მომინდა მშვიდობა დაცილდა ერთმანეთს. ეს დღეს ყველა მიცის, ფიცის არ წამს, მაგრამ სიმართლე ხომ იცის ვინ იტყვის. დავინახთის ფარდას ყველაფერს მე, რას დღეს მოგიყევი ჩათვალე, რომ შერაცხეს. გელაპარაკებათ მუსიკოსი ცალიყურით გესმის, არ არის ბეთჰოვენი. თუ კი გაბატონდა მარტის ამინდებით მე ფეცრულ იაუ ვითომ და ფენომენი. გელაპარაკებათ მუსიკოსი ცალიყურით გესმის, არ არის ბეთჰოვენი. თუ კი გაბატონდა მარტის ამინდებით მე ფეცრულ იაუ ვითომ და ფენომენი. რის უნდა მოიცვა ყველაფერი აბუჯა დაიგდეს ყველა გრძნობა მიწების გარეშე დარჩა მტერი და უმდობელი გახდა და ნდობა შენდობას ნურაბის განუღარელი ყველა თავის თავზეა აღფრთოვანებული თავდადებული მე ვერავინ ვნახე და საბოლოოდ დაფჩიგულაცრუებული ვეცადე, რომ გამოგვემ ხალხის გადამეყოლებინა ჩემი დარდები სხვასთან მერე როცა მივადექი სამშობლოს კარებს დავინახე ხალხი, რომ მეგობრობდა ბარსთან მასთან დავინახე სევდა დავინახე დაჭაგრულობა მაღალი დაბალს როგორც სემდა წერდა ყველაფერს მე მატიანე და ნაწერს იმედ გაცრუება მისდევდა მომაწვა გულზე სევდა შემთხვევით ძველი წლები გამახსენდა გადამხედე გარემოებას თურმე გარყვნილები საუკუნე გაგვითენდა და მაინც მომინდა, რომ საკუთარი თავისთვის დამეჯერებინა, რომ ყველაფერი არის კარგად მომიკრიბე ძალები და სამშობლოს ესრულვა ავიღე ნამუსის ბარგად. დედა მეცი მე ამათი სულ ღალატი სულ დავაკამათი სულ ყველა ჯალათი თან თავის მარაკით სადაქრით მიწოდეს გიჟი მაგრამ არ ჩამაცვეს ხალათი ვარ გარანტი არ სუფევს ხალათი ჩემში ხომ არ ადის ეს ლაპარაკი პირველი გვერდია და მეორეზე გადადი გამოდი განახო სად არის სამარხი ხიამაყი რომლის ნაყოფის მოწყვეტაც არ აღირს მაგრამ უღამია ქალის განახის არ მერგო გემო პურზე გადასმული კარაქის ვარ შვილი ქალაქის სადაც კვებში მიდის შარაფი ვარ შვილი ქალაქის სადაც ამიკრძალეს კანაფი ვარ შვილი ქალაქის სადაც იგეგმება გეი პარადი მაგრამ სანამ ხელში ხმალი მიჭირავს და თავს მუსარადი ომი დამთავრებული ჯერ არ არის არა მუქარა არ გეგონოთ არავის მე გიძღვნით რამდენიმე სტროფს განადის. გელაპარაკებათ მუსიკოსი ცალიყურით გესმის, არ არის ბეთჰოვენი. თუ კი გაბატონდა მარტის ამინდებით მე ფეცრულ იაუ ვითომ და ფენომენი გვართობს იგონებს რითმებს რაღაც და ის და გვათბობს და დასდევს სელებს არ იცნობს ქსელებს ნამდვილს ნათობს მივირთმევ მიჩურინის ვაშლებს არ იცნობ თვითონ მიჩურის და სიმართლეს რაც გასდევს ამ ტრეკს არ მაინტერესებს მე დიდება რომელიც ლაიქებით დიდდება ვაშენებ ტრამპლინს ვაშენებ ტრამპლინს ვაშენებ ტრამპლინს ვაშენებ ტრამპლინს ვითომ და ფენომენი. გელაპარაკებათ მუსიკოსი ცალიყურით გესმის, არ არის ბეთჰოვენი. თუ კი გაბატონდა მარტის ამინდებით მე.